მოგესალმებით მეგობრებო, დღეს გადავიღებთ Hello Neighbors და ეს რა ქვია, ეს არის პირველი ეპიზოდი და ეპიზოდებით გამოვა მალე Hello Neighbor-ების, ესე რომ დაელოდეთ ეპიზოდებს. ესე რომ და რა ვიცი, დავიწყეთ უკვე. ო, ჩემი. ეს რა არის? ოხ, ეს ვინ არის ტო, რა ხელა სახლი აქვს? ვაიმე, რა ხელა სახლი აქვს, ტიტო, რამნაირი სახლი ჯერ არ მინახია და წავალ ერთი გავუბრი რა. გავიცნოთ აბა რანაირი ადამიანია. არ მინახია ამნაირი სახლი მართლა, აბა დავაზარავნოთ კარებზე. გამარჯობათ. თქვენ გაქვთ ამ ხელა სახლი? ხო, შემოდი. შეიძლება შემოვიდე, მადლობა. აქ რას აკეთებ? ახალი მეზობელი ხარ? კი, ახლა გამოვედი ზუსტად. წამოდი. რა თვალეები კეთებ სახლში. წამოდი, ამ ოთახში წამოდი. ჩემ გარეშე. რითი დავიწყოთ? აი ამით. ო, ეს რა არის? ეს ვისი საფლავია? აქ არის ჩემი შვილი. აქ შენი შვილი დაასაფლავე? აქ არა, აქ ჩემი შვილი არა, აქ ჩემი ცოლი დავასაფლავე, ხო? მე დავდიოდით და მაგ შემთხვევით მანქანა გაგვიტათა და დავეღუპა. აა, კაი. წამოდი, აი ჩემს ჩემს წინ უმეტი ხარ ბიჭო! კაი, რა ხდება მეზობელო, დაწმუნდით. ვერ ხართ ხო იცი? აი ეგ! ეს რა ადგილია? ეს არის გარაჟი. გარაჟიო და გარეთ გიყენიათ მანქანა და რა გარაჟი? უმიყარი ხარ ბიჭო! რა გინდათ ბიჭო, რა გინდათ, რა დაგიშავეთ, მე? მისკა შენ ბიჭო, რა გინდა? წამოდით კიდე გადახებ რაღაცას. კიდე მანახეთ კაცო, კაი. მე გვარზე არ ვარ. თქვენ თუ გვარზე იქნებით, გავალ კაცო. თქვენი ნება. წამოდი ამ ოთახში. ოხ, ამ ხელა სახლი გაქვთ. თო რა არის ეს ამ ხელა სახლი არ მინახია ჩემ. წამოდი ამ ოთახში. რა უცნაურია. ვინ არის ბიჭო უცნაური? წამოდი. აი ეს არის ჩემი. აა, გადი, გადით, არ დამწვავთ. მოდი ესე ვიჯამ. არა, არ დაგწვავ, შეხედე თამაში. ესე გივლით. ვა. არა. ცეცხლია, ესე ეხა არ ჩამაგრებ, ფრთხილად გავალ, ესე რომ არ ჩამაგრებ. კაი. ჯუსტი დამიტეხე ხარ. შენზე წინ არ მივდივარ, ესე, კაი, კაი, ბოდიშით, ბოდიშით. წადით, ეხა სხვა ადგილები თუ კიდაც მოვჯუთ აქ. გაიდე ბიჭო! კაი, გავდივარ, დამაცადე და გავალ, ესე. ის რებია, ბიჭო, ეს ხალხის სხეულებია თუ რა არის? რატო ყვირი ხართ? შენ უბრალოდ ლაპარაკობ, რა გინდ შენთვის? ესენი რეებია? ეს არის ესენი ჩემი კაცები არიან. მე მეტყავ ბიჭო! კაი, ბოდიშით. ეს რა არის, აბა? ესეც შენი კაცია? კი. სხეულია კაცი, სხეულს გავს, აბა. წამოდი! ცოცხლები არიან? კი. არ არიან. ეს რა არის, ვაიმე. წამოდი აქ ჩემი თავზე და ვაგზინო. ამ ჩესტს რა უნდა, ზღვაში ჩესტი არ გამიგია რა, კაცო ეს. ეს რა არის, მოტეხილი რომ აქვთ აქ. ვაიმე რა ქენი ესე? რა ქენი რა? ეს რა არის, რა ოთახია რა? კაი, აჰა, აღარ წავალ თქვენზე წინ დამაცადეთ, დაწმარდით. ვახ, ჩეჩი რა მინდა, არაფერი არ დევს. კაი. რა ხდება ანუ ამ ოთახში ეხლა რანაირი ვაიმე რა გჭირს? ბიჭო. კაი, ეხლა ეგრე არ ვართ, ეხლა რატო გვეჩხუბები, აი რა დაგიშავეთ ამაი? ჩემ ჩესტი მივიხედე. აი ხო, ანუ არაფერი არ არის ამ ოთახში ისეთი, კაი, გავიდ. ხო, გეთქვა თავის დროს. ეს რა შკოლაა თუ არა. შენი კაბინეტი იქნება ესე. ეს უკან არა. რა უცნაური კაცი. აქ შენ შეხვედი? აქ მე არ შესულ ვარ მართლა, ესე იყო ღია. შენ გააღე კარები და კიდე მე მაბრა ეს რა არის? მოიცა აქ რა გვინდა? აი სად ჩამომიყვანე შენ ვერა ხარ? წადი, წავედი. შენ რა გინდათ? მე მომიძახა. კაი, ბოდიშით, ბოდიშით, აღარ გინდ. კაი, ეხლა ზევით სართულებზე ავიდეთ, მარტო პირველ სართულს ხო არ შევამოწმებთ, კაცო, წავედით. ზევით სართულზე ვიყავ, არა ჩემო. რა მოდი! მოვდივარ, ესე დამაცადეთ ეხლა რა გინ. კიდე ზევით ამხელა სახლი გაქვთ რა, ორი სართული ჯერია მარტო? ეს არის ჩემი. ეს რა არის? ეს აქ არ შეხვიდი. რატო? აქ არაფერი არ რა არის ესეთი აქ რო არ შევიდი? აქ არ გიტყვი, არ გეტყვი. კაი, თუ არ მეტყვი ახლა. ნუ მეტყვი კაცო. ეს რა არის, რა უნდა ამ შკაფს ამ იმაში? ეხლა შევამცნო. კაი, კიდე სად გაქვთ ეხლა ოთახები? მარტო ერთი და იგივე წრეზე რატო დამყავხართ რა? ფუ, რატო დაკყავართ? მესამე სართული სად არის? მე ვერ მიპოვებ. შენ არ იცი ბიჭო, შენ სახლში რა გიდევს მაგარი ის ხარ. აი ასე არ გავსულვართ, ეგ კარები როა და დავიდეთ ერთი. აი წამოდით. წამოდით ე რა აქით რა ხდება რა? მანდ რა გინდათ ეს ადგილი ხო შევამოწმეთ. წამოდი, ამას მეტი აღარ შეგიმოპოვი. ე რა გინდათ კაცო, აი რა აჰა, მესამე სართულია, წამოდით. რა იცი, დავათვალიერებინე ჯერ ქვემოთ. ქვევით გადავრჩა ყველაფერი, ეს მე ყველაფერი შემოწმებული. აა, ესენი ე ეს რა ოთახია? ეს რა არის? აქ რა არის აქ შეგინდ არაფერია? ე, ეს რა არის მეზობელო, აქ რა გაქვთ გაკეთებული? ვა, ჩემი ჯავარდი. კაი, კაი, ბოდიშით, ბოდიშით, ბოდიშით. არა..